60-იან წლებში, როდესაც ახალი საკონცერტო დარბაზის აშენების საჭიროება დადგა, ძირითადად ის წარმოდგენილი იყო როგორც ოპერისა და ბალეტის თეატრისა თუ სპორტის სასახლის ალტერნატივა, რადგან ეს სივრცეები სხვადასხვა მახასიათებლებით იყვნენ შეზღუდულები. ფილარმონია კი უნდა ყოფილიყო კულტურული სივრცე, რომელიც იმ პერიოდისთვის თანამედროვე ტექნიკით აღიჭურებოდა და ახალი სტანდარტებით მოემსახურებოდა სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებს. ქუჩების ნაშნულების გამო შეიქმნა ასიმეტრიულად განლაგებული განიერი საზეიმო კიბე, რომელიც შემდგომ დამთავრდება შენობის მიმართ აგრეთვე ასიმეტრიულად დადგმული ფიგურით ხელოვნების თემაზე. მეორე რიგში შესრულდება დამტკიცებული პროექტით გათვალისწინებული სამუშაოები, მოედნის მისი მიმდებარე ტერიტორიის რეკონსტრუქცია და ღონისძიებანი ქალაქის ტრანსპორტის ნორმალური მოძრაობისათვის არქიტექტორ ივანე ჩხენკელის ხელმძღვანელობით გადაწყდა, რომ ახალი ნაგებობა თბილისისთვის ისტორიულ ადგილას, მელიქიშვილის და ამჟამინდელი კოსტავას ქუჩის კვეთაზე უნდა აშენებულიყო. იმ პერიოდში აღნიშნული ლოკაცია EC ალიონის 3 სართულიან შენობას ჰქონდა დაკავებული, რომლის დემონტაჟის შემდეგ დაიწყო 10 წლიანი პროცესი ერთადერთი მიზნით თბილისს ჰქონოდა მულტიფუნქციური სივრცე, რომელიც ქალაქის სავიზიტო ბარათი გახდებოდა.